ნაში არსებული გამოწვევები და საქართველოს ნამთემებზე თავდაცვის მინისტრმა სერჟანტებს ნატოს შეკავების პოლიტიკის ძირითადი მიმართულებები გააცნო და ნატოსთან თავსებადობის კუთხით თავდაცვის სფეროში გადადგმულ ნაბიჯებზე დეტალური ინფორმაცია მიეწოდა. სემინარი ჩვენი ევროპული არჩევანი, ევროპული ღირებულებები, ევროატლანტიკური ინტეგრაცია ნატოს კვირეულის ფარგლებში წელს მე7-დან იმართება. მინდა გაუსვა ხაზი იმ მნიშვნელობას, თუ რატომ არის მნიშვნელოვანი მუდმივად ვიქონიოთ, ან მუდმივად მივაწოდოთ განახლებული ინფორმაცია ნატო საქართველოს ურთიერთობის შესახებ მოსახლეობის სხვადასხვა სეგმენტს და მათ შორის, რა თქმა უნდა, ჩვენი საყრდენი ძალა არის ჩვენი სამხედროები, ჩვენი სერჟანტები და ჩვენ წლის განმავლობაში რამდენჯერმე გვაქვს ხოლმე მსგავსი შეხვედრები. თავდაცვის მინისტრის სემინარი ნაყოფიერი იყო ჩვენთვის, როგორც შეიარაღებული ძალების წარმომადგენლებისათვის, გაგვაცნო მან ტოტალური თავდაცვის კონცეფციის ელემენტები, გავიგეთ უფრო დეტალები იმ მნიშვნელოვანი კონცეფციისა, რომელიც შეეხება ჩვენი ქვეყნის უსაფრთხოებას, რომელიც გამოგვადგება ჩვენ სამომავლო სამსახურში ვიყოთ უფრო მოტივირებული. წელს ჩვენ აქცენტს ვაკეთებთ ლოგისტიკაზე, გამოვაცხადეთ ეს წელი ლოგისტიკის წლად და სწორედ წელს ნატო სამიტის ფარგლებში ჩამოყალიბდება ასევე ლოგისტიკის სარდლობა. ასე რომ ყველა ჩვენს მოქმედებაში იქნება შეკავების, თავდაცვის მზადყოფნის გაძლიერება, მათ შორის სამეზობლოში უსაფრთხოების უზრუნველყოფა და თავდაცვის ტვირთის სამართლიანი განაწილება. ვართ ნატოსთან აბსოლუტურად თანხმედრაში.